Moga sam biti tehla, me je bilo para kep, čemze. Me da mi kvar se se tkat, kiber sporti. Šira tamošo playstations, a sebe video tamošev s kompjuterze, ძალიან მიყვარს ტენისი და კალათბურთი ასე. დილით ადგომა ცოტა მეზარებასავით. რა თქმა უნდა, ფეხბურთის თამაში ყოველთვის მიხარია, როდესაც ვარჯიშზე მოვდივარ, როდესაც თამაში გვაქვს, ყოველთვის განსაკუთრებულად უდგები. ძალიან მიყვარს კალათბურთი, თითქმის სულ თამაშობ ხოლმე, როდესაც თავისუფალი დრო მაქვს და ასევე ტენისი. ხინკალი, წვადი, ხაჭაპური. ეს არის ქართული სამზარეულოს ერთ-ერთი პოპულარული საჭმელი. ძალიან ბევრმა იცის, ბევრ ქვეყანაში იციან ეს ჩვენი სამზარეულო, ქართული სამზარეულო, იმიტომ რომ მართლა ძალიან გემრიელია და ამისთვის მართლა გავფრინდებოდი სახლში, რო მეჭამა ეს სამი რაღაცა ეხლავე. არ მოხსენდება რა. თითქმის ყველაფერს ჭამ. პირველ რიგში ვემზადები განსაკუთრებულად თამაშის წინ საჭმელი იქ რაღაც თავის მოვლა ასე ის იქით აქეთ. შემდეგ ლოცვა აუცილებლად და რავი მესამე ალბათ ну тамашис დღეს ყოველთვის ადრე ვდგები, მემზადები, ლოცულობ, შობლებს ველაპარაკები თამაშის წინ და ეს სამი რაღაცაა, რაც თამაშის წინ ვაკეთებ. ჩემპიონთა ლიგა, ფანები და პროფესიონალიზმი. ჯანი პირველ რიგში ალბათ ვიტყვებასაც. Ну, ეს ორი რა, მესამეს ვერ ვიტყვი. არ მაქვს ისეთი არაფერი მესამე. ფუტბოლ, это первое. ფეხბურთი პირველ რიგში. რა ვფიქრობ, ტენისიც გამომდის, ასე თუ ისე და კარტინგი. სისხარტე, აზროვნება და მოედნის ხედვა. დიდი მადლობა პირველ რიგში გულშემატკივრებო ესეთი ყოველდღიური მხარდაჭერისთვის და ჩვენ ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ ყოველდღიურად და ყოველ თამაში გავახაროთ ჩვენი გულშემატკივარი. მადლობა ყველაფრისთვის.